ფოტოშოპი თუ ილუსტრატორი? აი წარმოიდგინე რა საკეთებ ახლა შენ ფოტოშოპში. ფოტოებს ხო ძირითადად ილუსტრატორში? ილუსტრატორშიც ფოტოებს. კი. რომელი გირჩევნია მე ფოტოების დასამუშავებლად? ну а ту векторული ფაილია, ილუსტრატორი თუ ფოტოებია, უფრო ფოტოშოპი. ანუ ორივე, კაია. ორი ცხვარი ფარა? გაჩია ფასი. აა რო გაყიდი იმ ორ ცხვარს, ხო იქნება ფული. ფული ხო ფარა. ესეი ორი ცხვარი ფარა. რომ მოთავს დადებს? რომ მოთავს გაჩნია როგორი ნიადაგი დახვდება. ერთმანეთის სიმაღლის გამო უხერხულობა ხომ არ შექმნიათ? კი. მამეთანი მაგალია, მარა ზოგჯერ გვეხმარება ხოლმე, აი ნატურალურია გამოსაცდელი და მაგალითად გაუშვებ და ძალიან ბედნიერი ხარ შენ არ გიწევს რაღაცას გამის მიდგა რა. ა გადაგვიფარავს ხოლმე. ხო ანუ წინ დავგარვა ვიღაცას არ უნდა რომ ის რა ქვია, გეგის არ უნდა რომ ვიღაცას დაენახა და მომეფარეო და არ გამომივიდა. ან დამიჩილავს მარიამი ჩემს მამ. ვინ არის ყველა დროის საუკეთესო დიზაინერი? მარიამი. მადლობა. რა გირჩევნია 10 გვერდის დიზაინის აწყობა თუ 1 გვერდი ტექსტის აკრეფა? 10 გვერდი დიზაინის აწყობა ნამდვილად. რა სიტყვა? რატომ? 10 გვერდი შეიძლება დიზაინი აწყო ესე მინიმალისტურად, რომ იმდენი სიტყვა როაკრიფო და ასო ძალიან ბევრი გამოვა. ანუ უფრო მარტივია. რაც მოგივა თავში პირველი დახატე სამწამში? ეხა ნახე, ეს მე ვასებოდა ბავშვობაში ძა. შენერ კარბორბალა. ყველაზე კარგად რა სიტყვა, ფრაზა აღწერს კლიენტისა და დიზაინერის ურთიერთობას? ყველაზე ხშირად რას ეუბნები კლიენტს? აა დამაფრებელი კითხვა ცოტა. ბევრ რაღაცას ეუბნები კლიენტს. აა ნუ ალბათ კლიენტი რას ეუბნება ხოლმე? ან თქვენი ეს ტექსტის რო შევამციროთ. აი ეს არის ყველაზე ხო, ტექსტიში ამცირე, აი ძალიან კაია. სამ რა მოვიღოთ, როგორ ჩავსვით. გაიხსენეთ ყველაზე უხერხული შეცდომა, რაც ნამუშევარში დაგიშვიათ და გამომძვალხართ. აი ყველაზე უხერხული შეცდომა. ტრაიკულის. აუ ვაიმე, პოსტერი გავაკეთეთ, მოკლედ ის რა ქვია. ძალიან დაღლილები ვართ და ბოლო წუთებია და ნუ ფიქრობთ ახლა რა დავაჭერინოთ ის პერსონაჟს ხელში და რატომღაც გეგი თაიგული დავაჭერინოთ და მეთქი ოკეი დავაი და ვარდი თაიგული დავაჭერინეთ. ძალიან ხარკული. ძალიან ცუდი იყო. რატო იყო არ ვიცით. შენ უფრო კაი დიზაინერი ხარ თუ ეს? შენ გეკითხებია. მარიამი ალბათ. ნუ მე ვფიქრობ რომ ის რა ქვია, გააჩნია რაში. ხო, აიგეს. ანუ აი მაგალითად გეგი მიცის სტრიდე და კაი რაღაცებს აწყობს, მე საერთოდ არ ვიცი ვერაფერს ვერ ვაწყობ. ყველაზე უაზრო დავალება რაც მიგიღიათ? აი ცემენტს რო ვზილავდეთ ხამის ამ საათზე. აა ხო. ანუ რაღაცისთვის გჭირდებოდა მოკლედ, მაგრამ ცოტა ფლატ დიზაინერული ამბავი არ იყო, მაგრამ ცემენტს ვზილავდით. მე გვიწია რა. კი. კი, გასაკეთებელი ჰქონდა სტენსილი კედელზე და ეს კედელი არ იყო მზად. იმის სოზე დრამე დახატულიყო და მოგვიწია გალესვა და ჩვენ ჩართულები ვიყავით ამ პროცესში, იმიტომ რომ სასწრაფოდ იყო საკეთებელი. ლოგო თუ მოგიპარავთ? ლოგო თუ მოგიპარავს? მთლიანად არა. არა. მაგრამ ანუ ის ინსპირაციას რო იღებ სპონტი და ფორმებსაც რო შეგადაშიგი მეორებ რა. ნუ ინსპირაცია კი მაგ მოყარვითა. რომელი თანამშრომელი გიბურღავთ ყველაზე მეტად ტვინს? აა ყველაზე მეტად ტვინს. აა ნუნუკა. რატო? აა იმიტომ რომ უფრო ხშირი უშუალო ურთიერთობა გვაქვს და ანუ ის დავალების გადმომცემია რა, მოკლედ და ყველა დავალება ის რა ქვია, ერთად რომ მოდის ხოლმე საბოლოოდ ეკრებს და ყველაზე მეტად ტვინის მბურღავია, ესე პირდაპირ ეგ გამოდის და ირიბად. მე ალბათ ზურიოს. მე უბრალოდ ძალიან ჰიპერაქტიულია და მხიარულია და რაღაცა და ხანდახან ხდება ხოლმე.